Сад ცხოვრობ შენ ამომრჩეველთა ლიგამ დაუდგენელ პირთა დადგენის კამპანია დაიწყო. კოკა გუნცაძე ამბობს, რომ ამომრჩეველთა სიების დაზუსტების სახელმწიფო კომისიის გამოქვეყნებული სია 2004 წელთან შედარებით 1.200.000 ადამიანით არის გაზრდილი. გუნცაძის შეფასებით შეშფოთებას იწვევს უცხოეთში მყოფი ადამიანების დაბალი მაჩვენებელიც 300.000, რაც რეალურ მაჩვენებელთან შედარებით ნაკლებია. ამომრჩეველთა ლიგის ხელმძღვანელი ფიქრობს, რომ ცესკო და სიების დაზუსტების სახელმწიფო კომისია თავისი ქმედებებით აჩვენებენ, რომ არჩევნები გაყალბდება. Ris sašvalebasats gardatsul pirta da sazvargard tsasulta monatsemebshi aghmochenili uzustobebi izleva. Chvens mier aghmochenili siashi 6098 gardatsulidan siebis dazustebis komisias monishnuli ak kholot 2756 amorchevili. 111340 daudgneli piridan siebis dazustebis sakhmtsipo komisias monishnuli ak kholot 26222 amorchevili. ესე იგი, დაუდგენელი რჩება სიაში 95118 ამორჩეველი. სულ ჯამში წარმოადგენს 107488-ს.